Ragat sa kitxebze opozitsia da sabolot es aghmochtes archevnebamde misasuleli gza an vadamdeltan an tundats 2024 tslistvis ise gaumjobestes garemo rom ghirdes am datmobaze tsasul. Pirlishi mogesamebt madloba moqovis mogesamebt tkens telemaqurebels mets molodinis rejimshi vara ikneba. Ხო, ძალიან ისეთი რთული თემაა, ბევრი სხვადასხვა სცენარი შეიძლება ამ შემთხვევაში განვიხილოთ. Პირველ რიგში მე მგონი ჩვენ არ გვაქვს მაინც სრული ინფორმაცია შიგნით რა ხდება, არც თქვა მოლაპარაკებების პირველ რაუნდზე ვიცოდით ზუსტად შიგნით რა ხდებოდა და პრინციპში არც არასდროს ქონია სრული სურათი იქ რა იყო, რა შეთავაზებები იყო, რა ვარიანტები განიხილებოდა, რაც ჩვენ ვიცით, ეს არის მოლაპარაკების მონაწილეებისგან მიღებული ინფორმაცია, რომელზეც თვითონაც ამბობენ, რომ ეს არ არის სრული და ბუნებრივია, როდესაც ასეთი მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ამ ჟანრის კანონი ასეთია, რომ ჩვენ ეს სრული სურათი არ გვექნება და შეიძლება გავიგებთ ოდესმე ზუსტად რა იყო, შეიძლება გავიგოთ ძალიან გვიან. Ამიტომ ეს ინფორმაციები, რაც გამოდის ასეთ მოლაპარაკებებს თან ახლავს ყოველთვის ცალკე არის ასე ვთქვათ, აი კომუნიკაციების მხარე, რომელსაც ახლა ბუნებრივია, რომ ამ მხარესაც მედიატორები განსაზღვრავენ. ამდენად ჩვენ ალბათ დღეს ამ მომენტისთვის ვიცით ის, რაც ალბათ ან უნდა ვიცოდეთ, როგორც ვთქვათ, განსაზღვრეს მედიატორებმა, ან კიდევ ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება საერთოდ არ არის ასე ვთქვათ განხილვის თემა. ახლა რაც შეეხება აი არჩევნების თემას, წითელი ხაზი, მე ისიც არ ვიცი არის თუ არა ეს ყველასთვის წითელი ხაზი, იმიტომ რომ იქ ოპოზიციას წარმოადგენენ, ყოველ შემთხვევაში ოპოზიციის რიგებში. ჩვენ ვიცით, რომ ხელისუფლებისთვის არის წითელი ხაზი, თორემ ოპოზიციამ ჭრელია. აი თუმცა ჩემთვის ცოტა ეგეც გაუგებარია, რატომ შეიძლება თუნდაც ხელისუფლებისთვის იყოს ეს წითელი ხაზი, იმიტომ რომ მხოლოდ დაშვების დონეზეა, როგორც ზაზა მახსენა, შეიძლება დაუშვათ, რომ ის აგებს თქვათ არჩევნებს და ამ შემთხვევაში ხო შეიძლება ეს იყოს წითელი ხაზი. ხა როდესაც ქვეყანაში არის აი ასეთი მასშტაბის კრიზისი, ხა ჩვენ საუბრობთ მხოლოდ ძალიან მასშტაბური კრიზისის ერთ ნაწილზე, რაც არის პოლიტიკური კრიზისი, ხო? მინუს 11.5 არის ეკონომიკური ვარდნა. ნახეთ რა მდგომარეობაში არის ლარი. ნახეთ რა სად წავიდა ფასები. ხვალ არ ვიცით კიდე როგორ იქნება გაზი. საგარეო ვალი, სახელმწიფო ვალი რომელიც. ვალი, ხო, ვალი რომელიც გადააბიჯა 60%-ს, რაც იმას ნიშნავს, რომ 2024-ში რო გვეუბნებიან, რომ უნდა შევიტანოთ განაცხადი, ეს არის აი სტაბილიტი ფაქტის დარღვევა, რაც ასევე აქვს ევროპის კავშირისთვის გაწევრიანების ერთ-ერთი კრიტერიუმია და თუ ამას წევრ სახელმწიფოებს პატიობენ, კანდიდატ სახელმწიფოს არანაირად არ აპატიებენ. ანუ ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვალს ვინახავდით 60%-ზე ქვემოთ. არცერთ ხელისუფლებას მანამდე ეს არ გაუკეთებია. არცერთ ხელისუფლებას მანამდე სახელმწიფოსთვის არაუკიდია იმდენი ვალი, რომელსაც ვერ ვიხდით ჩვენი თაობა და ვერ იხდით ვერ ჩვენი შვილების თაობა ამ ეკონომიკური ზრდით, რაც გვაქვს, ხო? ამიტომ на ხო აი დავასრულებ, გააჩნია რა პაკეტი არის, იმიტომ რომ ეს არის, ეს იქნება პაკეტური შეთანხმება, ხო? გააჩნია რა პაკეტი არის მოტანილი და შეთანხმებული საბოლოო და გამოვყავართ თუ არა ამას პოლიტიკური კრიზისი. რა თქმა უნდა, თუ ამას მიყავხართ, თუ ამის მონიტორინგს ახორციელებს თან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, თუ ამას მიყავხართ მართლა აი ამ ჩიხური მდგომარეობიდან გამოყვანისკენ, მაშინ შესაძლებელია ნებისმიერი ვარიანტი განვიხილოს. ერთი საკითხი, რაც ბატონ გია თან მე და განვიხილოთ, აი მერაბმა თქვა, რომ არის ოპოზიციის მარგინალიზაციის საფრთხე. ოპოზიციის მარგინალიზაციის საფრთხე ნიშნავს თუ არა იმას, რომ ხელისუფლებას აღარ ექნება ეს მწვავე პოლიტიკური კრიზისი. იცით რა, მე შეიძლება ცოტა რაღაც განსხვავებული კუთხითაც ვხედავდი, ან მე მესმის
ამაზე შეიძლება ვისაუბროთ, რომ ოპოზიციას ჰქონდა თქვა ტაქტიკური შეცდომები, ბევრი რამ შეიძლება ითქვას ოპოზიციაზე, ისევე როგორც თქვა მის ერთიანობაზე, თავიდანვე სულ ამბობდი თქვენი ტელევიზიის ეთერშიც მითქვამს და სხვა საშუალებებითაც მითქვამს, რომ ეს გზა, რომელიც ოპოზიციამ აირჩია, ბოიკოტის გზა, ეს იყო ალბათ ყველაზე რთული გზა, ეს სხვადასხვა ალტერნატივებიდან, რომელიც გააჩნდა ოპოზიციას, ოპოზიციამ აირჩია ყველაზე რისკიანი გზა, მაგრამ ამ რისკიანმა გზამ პრინციპში მოიტანა ის, რომ დასავლეთი, რომელიც მანამდე არ საუბრობდა იმ თემებზე, რა თემებზეც დღეს საუბრობს, ამ თემების გააქტიურება მოხდა, ხო, რაღაცნაირად, აი, გააშიშვლეს თითქოს საქართველოს ნაწილში. კი ბატონო, იმიტომ რომ მოდი გავიხსენოთ, ერთი წლით ადრე თუ ორი წლით ადრე საუბრობდნენ, რომ წარმატებით დასრულდა მართსაჯულების, ხო, აი, ტალღებს აქებდნენ მუდმივად ტალღა დასავლეთ, რაღაცა დასრულდა კიდევ წარმატებით. ეხლა აღმოჩნდა, რომ თურმე არც სამართლიანი არჩევნები გვაქვს, თურმე ვერც არჩევნებს ვატარებთ, აღმოჩნდა, რომ არც საჯულება არის, არც სამართლიანი სასამართლო არ არის. ეს ყველაფერი ჩანს შარლ მიშელის მიერ დატოვებულ იმ ჩარჩო დოკუმენტში, რაზეც დღეს მიმდინარეობს მსჯელობა, ხო? ანუ თუ ვინმე არის რამეს ძევალი, ხო, მე არ მგონია მაინც, რომ ოპოზიცია მერა მათქვა, რომ ის რაღაცნაირად თავისი ქმედებების ძევალი, ყველა არის თავისი ქმედებების ძევალი, მაგრამ მათ შორის თავისი ქმედებების ძევალი არის ფართო გაგები დასავლეთიც, ხო, ევროპის კავშირიც და ამერიკის შეერთებული შტატებიც. ისინი ამდენი ხნის განმავლობაში ამაზე არ საუბრობდნენ. ის პრობლემები, რომელიც ამ საპარლამენტო არჩევნებზე დაფიქსირდა, ბევრად უფრო მძიმე დაფიქსირდა ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებზე, მაგრამ ეს საპრეზიდენტო არჩევნებიც ისე გაიარა, ისე ვიყო დაახლოებით ისეთივე დასკვნები, რომელიც ამ საპარლამენტო არჩევნებზე. ანუ ზუსტად მაგ არჩევნებზე მინდოდა მეთქვა, რომ ეუთო მაშინ თავისი ანგარიშის სათაურად გამოიტანა თავისუფალი, მაგრამ უსამართლო. დიახ. Free but unfair. ასე მორიდებია ეუთო, როცა დაინახა. ნეგატიური შეფასება საქართველოს ისტორიაში პირდაპირ. ხო, მაგრამ მე იყო, რომ აი ამაზე რეაქცია უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას და ამაზე რეაქცია არ ყოფილა. ეგ სხვა საკითხია, ჩვენ რომ ამბობთ, რომ ეუთო ვერ დაწერდა 2018 წელს არჩევნებზე დაწერა, პირდაპირ და გაჭრილად დაწერა. ეხლა ოპოზიცია ამბობს, რომ პანდემიური პროცესი იყო, არ იყო ფართო მასშტაბიან მონიტორინგი და შესაბამისად არ იყო სრულფასოვანი გაცილებით მონიტორინგი შესაძლებელი არ იყო. კი ბატონო, აი დღეს გიგი უგულავა ამბობს ასეთ რამეს, ხო, შეერთ თამარჩი ხოლოს ეთერში აქ ფორმულაზე მრჩება შეთანხმება, რომ შეთანხმების პროექტი ოცნებასთან უკვე გავლილიაო. ესე იგი, რა გამოდის, რომ ოცნება და მედიატორები ცდილობენ, რომ ერთად შეიყვანონ ოპოზიცია, შეათრიონ პარლამენტში. ეს არის ამოცანა. ხო, არა, მე რას წეღან ვისაუბრე, ეს ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირი ვერ დაარწმუნა ვერაფერში ოპოზიციამ და დაარწმუნა ხელისუფლებამ. ანუ სიმართლე, ევროკავშირმა ასე დაინახა, რომ რაღაც საკითხებში არის ხელისუფლების მხარეს. ეხლა სასამართლოს საკითხში იქნება თუ საარჩევნო რეფორმის საკითხში, იქ სიმართლე ოპოზიციის მხარეს არის. ეს დაინახა ევროკავშირმა და იქ ეუბნება ხელისუფლებას, რომ ეს რეფორმები უნდა გაატარო, მაგრამ არჩევნების თემაში სიმართლე დაინახა ხელისუფლების მხარეს და აშკარად უჭირავს აქეთა პოზიცია. დღეს რა ამ წუთში რა ინფორმაცია გვაქვს? მერაბ, ეს არის თემა. ეხლა ეს მედიატორი, არა, მერაბ, ეს არის მაშინ შარმიშელი იმ 6 პუნქტიან გეგმაში არ ჩაწერდა არჩევნების საკითხს. ხო, მაგრამ ეს როგორ ეწერა? იქ მანამდე ეწერა, რომ არა, რაც ეწერა, არჩევნები ეწერა. თანამდებობები და ხო, იმიტომ რომ რაც თემები იყო, ის ჩამოწერა მან. იქ არა, რაც თემები იყო, არა. ეს ხო ის არ არის, ხო, რაღაცა თემები იყო და მან არა. ეს ის არის, რაც მან დატოვა დოკუმენტი, მარა დაინახა. ეს საბოლოო ვარიანტი რა იქნება, ხო, ეს არის. არა, არ ვიცი, საბოლოო ვარიანტი არ ვიცი. ჩვენ ვიცით, აი ეს 6 პუნქტია, სადაც რეალურად არის 5 პუნქტი და ერთ-ერთი დროს არის არჩევნები. ბატონო, აი ბატონ გიასმინდა და უსვა ეს შეკითხვა, აი დასავლეთთან დაკავშირებით, იქნებ სხვა მიზეზიც არსებობს. შეიძლება დასავლეთმა თქვას, რომ ნუ არ შედის ოპოზიცია პარლამენტში და კარგი, გააგრძელოს როგორც უნდა და ხელისუფლებამაც გააგრძელოს მას როგორც წარმოუდგენია. მაგრამ იქ დასავლეთი ამოდის თავისი ინტერესებიდან და იქნებ ფიქრობს, რომ ეს კატასტროფულ შედეგებამდე მიიყვანს საქართველოს. ანუ ხელისუფლება ვეღარ შეძლებს უბრალოდ ასე მართვას ქვეყნის და ეს მის ინტერესს ზააზიანებს ამ რეგიონში. მე მგონია, რომ უფრო ეს არის, უფრო კი არა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის. დასავლეთი ხედავს უფრო ასე უფრო
parto context, ჩვენ თუ გადავავლებთ თვალს ახლა დღეს რა ხდება მსოფლიოში, მე მგონი ამერიკის შეერთებული შტატები ბრუნდება დემოკრატიის სამიტი და ეს გამოცხადებული დაანონსებული ღირებულებითი ომი დემოკრატიასა და ავტორიტარიზმს შორის. Მე მგონი აი ამის ასე ვთქვათ წინა პერიოდში ვართ. Სიტუაცია არის საკმაოდ დაძაბული რუსეთთან მიმართებაში მსოფლიოს ბევრ წერტილში, სადაც დასავლეთი და რუსეთი ერთმანეთს უპირისპირდება და ბუნებრივია რომ ახლა აქ საქართველოში დამატებით კიდევ რაღაც პრობლემები დასავლეთს არ ჭირდება. Ახლა ერთი საკითხია, იცით აი მე სულ ფიქრობდი, აი რატომ არ დარწმუნებული რომ ქართულ ოცნებას უნდა რომ ოპოზიცია შევიდეს პარლამენტში. Აი ზაზას აზრს გავაგრძელებ ამ შემთხვევაში. Რატომ არ უნდა აწყობდეს თქვათ ქართულ ოცნებას ის ჩიხი, რომელიც დღეს არის ქართულ პოლიტიკაში? Თუ ჩვენ დაუშვებთ იმას, რომ ეს აწყობს თან მოსკოვსას და ნამდვილად აწყობს ეს მოსკოვს, რატომ არ შეიძლება რომ თუნდაც აი ეს ჩიხური სიტუაცია აწყობდეს? Ამ ჩიხურ სიტუაციაში ისინი აგრძელებენ ქვეყნის ძარცვას, ისე რომ როგორც 9 წლის განმავლობაში ძარცვავდნენ. Ეს კორუფცია ადგილზია კიდევ უფრო ღრმავდება, ნეპოტიზმი ადგილზია კიდევ უფრო ღრმავდება, უკვე აღარავინ აღარ ინიშნება, მართლა დარაჯიც აღარ ინიშნება. Ესე გამოდის რომ მარტო დასავლეთ სურს რომ ანუ რა თუნდა ახლა საპარლამენტო ტრიბუნა, დიდი ტრიბუნა. Თუ შევა ოპოზიცია, ეს ყველაფერი მაინც მოხდება. Არ უნდა პარლამენტში. Უბრალოდ ოპოზიცია იქნება, აი პარლამენტში რამდენიმე გამოსვლა იქნება, რომელიც გულს მოგხვანს. აქ არის აქ შუამავალი ხავს, ანუ ნეპოტიზმი ყველაფერი გაგრძელდება, უბრალოდ რამდენიმე ტიპი გულს მოფხვან საპარლამენტო. არა, არ იქნება მხოლოდ ეს. Ჯერ ერთი სადღაც 60 დეპუტატი ეყოლება ბერკეტების, ბერკეტებზეც არის საუბარი და ამ შემთხვევაში ყავს მედიატორი. აი ეს სხვაობაა დღევანდელ სიტუაციასა და ვთქვათ 6 თვის წინანდელ სიტუაციას შორის. თუ კი ევროკავშირს როგორც მედიატორს დასავლეთ პარტნიორებს და პლუს ახლა რუსეთს ახსენებთ, ხო, რაღაცა ამოცანათ აქვს ამ წუთისთვის რაღაცა სტაბილური სიტუაციის შენარჩუნება. Максимально, так сказать, парламентის ასე შენარჩუნება. Თუ კი ეს სურვილები ერთმანეთს ემთხვევა და ივანიშვილის მხარდაჭერა გამოდის საბოლოო ჯამში ნებსითუნებს უნებლიეთ ხომ პროცესში. Რეიტინგ განსხვავდება მაშინ. Არა, მე ვერ ვიტყოდი ეს ერთმანეთისგან. Არა, მე ვერ ვიტყოდი გამოდის ივანიშვილის მხარდაჭერა. Ანუ მე ესე ვერ ვიტყოდი რომ ეს არის ივანიშვილის მხარდაჭერა. ივანიშვილის სარგებლობს ხო? ივანიშვილის მხარდაჭერა იქნებოდა ის რომ ევროპის კავშირი არ ჩარეულიყო ამ პროცესებში, არ იყოს ჩარეული ამერიკის შეერთებული შტატები და ახლა თავისკევილი იყო მისთვის დამატებით, მაგრამ ასე თუ დაასრულებს, აქ აქედან ის ისიც როგორ დაასრულებს. Აი ვნახოთ როგორ დაასრულდება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხომ დასავლეთის რეპუტაციის საკითხიც არის, არა? ეხლა ეს მოლაპარაკებები თუ დამთავრდა კატასტროფით, მე გეტყვით რომ ეს რეპუტაციულად კატასტროფა იქნება ევროპის კავშირისთვისაც. კარგით. იმიტომ რომ ეს არ არის ესე ადვილად აიღო რაღაცა თემაში შუამავლობა და შემდეგ ეს შუამავლობა დაგისრულდეს ძალიან ცუდად. ეს არ იქნება კარგი არც ევროპის კავშირისთვის. ჩემი აზრით დასავლეთი ჩართული არის, იმიტომ რომ მას სურს საქართველოს შეუნარჩუნოს დასავლეთს, მას სურს საქართველოს შეუნარჩუნოს დასავლური მომავალი. დასავლეთი არის აქ ჩართული, იმიტომ რომ აქ დევს სასორზე მისი ინტერესები. ამ შემთხვევაში დასავლეთში გულისხმობ როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ასე ევროპის კავშირს და ის რომ დასავლეთი არის აქ ჩართული, მიანიშნებს იმაზე რომ ის არცერთ შემთხვევაში არ ერთვება ივანიშვილის მხარეს.